საკრებულოს თავმჯდომარე იაპონელ მეცნიერ სობერლინგის ეკოლოგიური კვლევის ინსტიტუტის დირექტორის მოადგილეს და ამავე ინსტიტუტის ფილიალების აღმასრულებელ ოფიცერს აკირა კოისოს შეხვდა. კოისოს ვიზიტის მიზანი საქართველოს ეკონომიკური და კულტურული ურთიერთობების განვითარებაა. მის ინტერესთა სფეროს კი მინერალური წყლების, ღვინისა და ეკოლოგიურად სუფთა პროდუქციის იაპონიაში ექსპორტი წარმოადგენს. ამ თემაზე სასაუბროდ ის კომპანია წყალი მარგებელის წარმომადგენლებსაც შეხვდება. საკრებულოს თავმჯდომარესთან შეხვედრის თემა კი განათლება და სტუდენტების გაზრდითი პროგრამებიც იყო. Mas unde da mula parakeba da dala parakeba chuentan studenturi gatsulebis shesakheb. Rom kartveli studentebi gaimgzavron Yaponiashi da pirikit yaponelebi chamovidnen chuentan iqo saubari ese igi rogorts sametsniro urtiertobebze, saganmanatleblo urtiertobebze da aseve kulturul urtiertobebze da minda mogaxsenot rom es aris zalyan sasargeblo da zalyan mishnolovani chveni dedakalatistvis. მოხარული ვარ, რომ შეხვდი ზალ სამადაშოს. ეს შეხვედრა მნიშვნელოვანია როგორც საქართველოსთვის, ასევე იაპონიისთვის. მნიშვნელოვანია, რომ ჩვენი ქვეყნები უფრო დაახლოვდეს და მოხდეს გაცვლა ქართული და იაპონური კულტურის. მე დავათვალიერე თბილისი და მივხვდი, რომ ძალიან ლამაზი ქალაქია და დიდი ისტორია აქვს. სწორედ ეს დააინტერესებთ იაპონელებს.